Laki unda movisminot profesionalis azri Mihail Saakashvili jarmtelobis mdgomareobastan dakavshirebit saakhalkho damtsvelis mier sheknil medikos tajgupis tsers neurolog Tengiz Tsuladzes umasminzlebt is gvertveba pirdapir etershi mogesalmebit zalyan didi madloba rom khart chventan ertat. Mogesalmebt. Patron Tengiz, mdzime sarkopenia anu kuntebis ganleva kaheksis mdzime meotkhe stadia. Specialistebis natsili ambobs rom meotkhe stadiis shemdeg ukve aris sikudili, anu letaluri shedegi. Storia es akma ra aris sam diagnozis, asu vtkvat, gagrdzeleba. Stadiaze meti ar aris qovel shemtkhovashi. Anu es aris bolo stadia. Stadiaze meti ar aris qovel shemtkhovashi. Etsit ra eg bolo stadias ase nu itqvit, kaheksia tavistavat mdzime daavadeba da eg stadiebi aqs. Akhla ikneba sul 4 meotkhe stadia eg stadiashi darcheba. Anu qolaze mdzime stadiashia. Magaze mdzime მდგომარეობა შეიძლება გახდეს, მაგრამ უკვე აღარ მოხდება გრადაციის მაგ სისტემით გრადუირება. Ანუ მაგ გრადაციის სისტემით ეს არ არის სწორი, ასე ვთქვათ, манипуლირება. ეგ არის ფაქტი სამეცნიერო, რომ ამ სტადიაშია, ეს მძიმე სტადიაა და სჭირდება სასწრაფო რეაგირება. გასაგებია, კიდევ 4 კილოგრამი რომ დაიკლოს მიხეილ სააკაშვილმა, თქვენივე დასკვნაში ვკითხულობთ, რომ ის საწოლზე მიჯაჭული გახდება, ვერ შეძლებს მოძრაობას. ეს რა შედეგამდე მიგვიყვანს? Ახლა ყველა კლება მიმდინარეობს კუნთების ხარჯზე, კუნთების მასის დაკლების ხარჯზე. Მას უკვე უჭირს გადაადგილება და თუ კიდევ დაიკლებს, ეს კიდევ მკვეთრად გავარესდება. Კილოგრამების ზუსტ რაოდენობას ვერ ვიტყვით, რამდენ ხანში იზამს ამ გავარესებას, მაგრამ დაახლოებით ასე არის. Ყველაფერი ეს ციფრები ზუსტი არ არის ხოლმე და შემდეგ რო გონიათ რომ როცა ეს რეალიზდება, რატომ არ ხდება მაშინ უფრო ცუდად, უკვირთ ასე არ არის. Ნახტომისებურად ცუდად ის არ გახდება ერთვეში საბედნიეროდ, თუმცა გავარესება სახეზეა, მკვეთრი გავარესებაა ის 4 კილოგრამის კლება ამჟამად და რა ვიცი, საჭიროა ზომების მიღება. Თქვენმა ჯგუფმა 2 აპრილს მოინახულა ვივამედში პაციენტი. Რამდენი კილო იყო ის ამ დროისთვის? 1 აპრილს 63 და 400. Ჩვენ რომ გავზომეთ, ამას გარდა შემცირებული იყო კიდურების გარშემოწერილობებიც, რაც მიუთითებს იმაზე, რომ წონის კლება მოხდა კუნთოვანი მასის ხარჯზე, ასევე დაკლებულია ცხიმოვანი მასაც. Ის არ არის რომ მარტო კუნთი იკლებს, იკლებს ცხიმოვანი მასაც, იკლებს კუნთიც, სხვა ნიშნებიცაა გამოხატული, მაგალითად წნევის ვარდნა წამოდგომისას, ტახიკარდია, რომელიც წესით არ უნდა იყოს უფრო ბრადიკარდიისკენ ამიდრეკილი, მაგრამ ტახიკარდია ნიშნავს, რომ უფრო პროგნოზულად ცუდია და ნუ ბევრი სხვა სიმპტომი, რომელიც აღწერილი გვაქვს ჩვენ არასაჯარო ნაწილში და დაწერილი გვაქვს. Იმისთვის რომ გაუმჯობესდე ეს მაჩვენებლები, ვივამედში პირობები არსებობს? Პირობები კი არსებობს, მაგრამ აქ არის კონფლიქტი, არსებობს კონფლიქტი, არის თვითონ არსებულ მდგომარეობასა და პატივრის მდგომარეობას შორის. Პაციენტს აქვს ჩვენი აზრით ფსიქიატრიული პრობლემები, ეს არის პოსტტრავმული სტრესული აშლილობა, დეპრესია, მალადაპტაციური აშლილობა, რომელიც ნაწილობრივ პენიტენციალური სისტემის ფსიქიატრებმა დასვეს დიაგნოზი, ნაწილობრივ. ეს რაში გამოიხატება, ბატონო თენგიზ? ეს ყველაფერი იწვევს ანორექსიას. Ყველა სამივე ეს დიაგნოზი ასოცირებულია ანორექსიასთან. ანორექსია მადის გაქრობა მოგეხსენებათ და ანორექსია კიდევ ასოცირებულია კახექსიასაც და მე ასე ირთვება მანკიერი წრე და მანკიერი ჯაჭვი, რომელსაც მოსდევს პაციენტის მდგომარეობის გავარესება. Გასაგებია, თუმცა პოლიტიკოსები, მათ შორის ვივამედის სამედიცინო პერსონალის ნაწილი, ჩვენ მუდმივად გვიმტკიცებს, რომ მიხეილ სააკაშვილი შეგნებულად არიღებს საკმარის კალორაჟს. არიღებს თუ ვერ? Ჩვენ არ ვეთანხმებით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის პოსტტრავმული სტრესული აშლილობის შედეგად. Შეგნებულად არიღებს თუ არა, ამის თქმა ძალიან გაგვიჭირდება ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ იქ პაციენტს ვნახულობთ რამოდენიმე თვეში ან კვირაში ერთხელ, რამოდენიმე კვირაში. Ჩვენ როცა ვნახულობთ, იმას ვერაფერს ვერ ვხედავთ ისეც, რომ ის შეგნებულად არიღებდეს პირიქით. ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ცდილობს მიიღოს და იმ დანამატებს, რასაც აძლევენ, ცდილობს, რომ მიიღოს ყოველთვის არ გამოზდის ზოგჯერ გულიერება. ბუნებრივი ანორექსია გულისრევასაც იწვევს. Ანორექსია არ არის სუბუქი მდგომარეობა, მით უმეტეს მას უკვე მძიმე ანორექსია აქვს. ვერ დაარქმევ მაგას სუბუქ ან საშუალოს, გამომდინარე მისი სხეულის მას ინდექსიდან, რომელიც 16.8 არის თუ არ ვცდები, უკვე ის მძიმე ფორმაში გადადის. 15-ზე ქვევით უკვე ექსტრემალური ფორმა ქვია ამას, ნუ კლასიფიცირების მიხედვით. მეტი მაგაზე ვარესი აღარ არსებობს. ასე რომ, ნუ განა არ არსებობს 10-ანიც არსებობს ანორექსია, მაგრამ უკვე კლასიფიცირების
შემთხვევაში 15-ის ქვევით უკვე ექსტრემალურად ითვლება. Ასეთი მდგომარეობა აქვს ამ ადამიანს ვერ გეტყვით, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ფსიქიატრიული პრობლემის გამოხატულება და არა წინასწარ განზრახვით თვითდაზიანების. Თუმცაღა ხანგრძლივი დაკვირვების შედეგია ეს და ამაზე ფსიქიატრებმა უნდა გვითხრან თავის პასუხი ჯერჯერობით. Ყველა ფსიქიატრი ამბობს, რომ ეს არის ფსიქიატრიული აშლილობა, მალადაპტაციური იქნება, პოსტრამული თუ დეპრესიული. Მეც როცა კითხვით შევაფასე პაციენტი სკრინინგული კითხვით, იქ გამოვლინდა ჩემი აზრით მძიმე დეპრესია. Ეს გამოვკითხე იქ მყოფ ექთანსაც, რომელსაც ვეკითხებით ხოლმე პაციენტთან ყველაზე ახლოს ვინც არის, როგორ გამოიყურება პაციენტი, როგორ შემოდის კონტაქტში, შემოდის თუ არა, იღიმის თუ არა. Უამრავი სხვადასხვა კითხვები არსებობს, რომელთაც გამოვავლეთ ხოლმე და ჩემი აზრით ამ ექთანმაც დაადასტურა ის, რასაც ჩვენ ფიქრობდით, რომ პაციენტს მძიმე დეპრესიაც აქვს. Ზუსტად ამაზე მინდა უფრო მეტი დეტალი გვითხრათ, თუ შესაძლებელია. ბატონო თენგის, პირველად გაჩნდა თქვენს დასკვნაში მძიმე დეპრესია, ეს შეფასება, ეს დიაგნოზი. Უფრო მეტი სამედიცინო თვალსაზრისით თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რა გამოხატულება ამ შემთხვევაში? ამ საკითხს, ნუ ჩვენ ამ კითხვარი არსებობს, ამ ესე 9 კითხვასგან შედგება, PHQ 9 ხდება, სკრინინგულად ამას ვაკეთებთ. ამ საკითხს ჩვენ არ ვაკეთებთ, ვაფასებთ უფრო ხშირად ფსიქიატრები აფასებდნენ და აქამდე ფსიქიატრების ჩანაწერებში იყო ეს საკითხი და ჩვენ ამას ორმაგად არ ვაჟღერებდით. ახლა დიდი ხანია ეს ფსიქიატრს არ უნახია და ამიტომ ჩვენ შევეცადეთ ფსიქიატრულად შეგვეფასებინა და შესაბამისად ეს დასკვნა ამიტომ გაჩნდა იქ. Გასაგებია. კითხვარი მოიცავს სხვადასხვა კითხვებს, პაციენტმა უნდა მიპასუხოს კითხვებზე, როგორ გრძნობს თავს, აქვს თუ არა თვითდანაშაულის შეგრძნება, უსარგებლობის შეგრძნება, თვითმკვლელობის შეგრძნება, სხვადასხვა თვითდაზიანების შეგრძნება არა აქვს, თალსახად ამბობს, რომ არ აღმაქვს. სხვა კითხვებზე, როგორც ჩანს, მიიღეთ პასუხი, რომლის შედეგადაც თქვენ დაასკვნეთ, რომ მას აქვს სიმედე პრესია. საფუძველზეც მე ეს უნდა დიახ, ასევე შემიძლია თქვა კოგნიტიურ გავარესებაზე, პაციენტის კითხვებზე პასუხზე ასოცირებული ჩემი შეფასება და კოგნიტიური გავარესება არის, თუმცა ხანდახან საუბარში ვერ შეატყობ, რომ ეს კოგნიტიური გავარესება, მაგრამ როცა ვაფასებთ ჩვენ ფორმალურად მონტრეალის კოგნიტიური შკალი, მონტრეალის კოგნიტიური შკალით, იქ დაბალქულებს იღებს და ჩვენ ვთვლით, რომ მოსალოდნელია ანორექსიის მქონე პაციენტთან კოგნიტიური გავარესება, იმიტომ რომ ანორექსია ბოლო-ბოლო ერთ-ერთი გართულება, ტვინის ატროფიაცა, შესაბამისად მოსალოდნელი არის და აქ არაფერი უჩვეულო არ გახლავთ. გასაგებია, მოკლედ თქვენი დასკვნით ვითარება ნამდვილად საგანგაშოა. Რა არის თქვენი რეკომენდაცია, ბატონო თენგის, როგორც გითხარით, ვივამედში ის ვერ გამოკეთდება, რა არის გამოსავალი? Მე ვფიქრობ, ვერც ვივამედში და ვერცაც საქართველოს კლინიკებში, იმიტომ რომ ის სიტუაცია, რომელიც მის გარშემოა შექმნილი, ყველგან მიხვება. Ანუ ის პოსტტრავმული სტრესული აშლილობა ვერ იქნება ნამკურნალები იმ არეში, სადაც მან ტრავმა მიიღო. ყოველ შემთხვევაში აქამდე ეს ასე მომდინარეობს და სავარაუდოდ არც მომავალში უჩანს გამოსწორების. როგორც პროფესიონალმა, ბატონო თენგის, სამწუხაროდ თუ ხო, აი მაყურებლის ნაწილს დარწმუნებული ვარ, მე ხშირად მომისმენია ეს პრეტენზია. აქვს ასეთი დამოკიდებულება, რა შეიცვლება უცხოეთში გადაყვანის შემდეგ? რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი? როგორც ექსპერტმა, როგორც ამ სფეროს წარმომადგენელმა, ნევროლოგმა, შეგიძლიათ ჩვენს მაყურებელს ძალიან გასაგებად აღუწეროთ გარემოს გამოცვლა, რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს და რატომ? გარემოს გამოცვლა, როგორც კი შეიცვლება გარემო, შეიცვლება პაციენტის მდგომარეობაც. პოსტტრავმული სტრესული დაშლილობის ერთ-ერთი სამკურნალო გზა არის იმ გარემოსგან მოცილება, რომელშიც პაციენტმა ტრავმა მიიღო და რომელიც მას ყოველდღიურად ამ ტრავმას ახსენებს. ეს წარმოუდგენელი და შეუძლებელია მისი მართვა. ადამიანს ფსიქიურად, ჯანმრთელ ადამიანს არ წარმოუდგენია, რომ ზოგიერთ ფსიქიურად ავადმყოფს ამ შემთხვევაში პოსტტრავმული სტრესული აშლილობის მქონეს, ეს არ შეუძლია. ეს მას ფიზიკურად არ შეუძლია და ამის გათავისება სჭირდება ვივამედის ხელმძღვანელობასაც, ალბათ ექიმებთან მე არ მისაუბრია, და ამის გათავისება სჭირდება ალბათ იმ ადამიანებსაც, რომლებიც სხვანაირად ფიქრობენ. გასაგებია, ბატონო თენგის, უნდა კითხოთ აქვე აუცილებლად თქვენი ჯგუფის აი ამ გაწეული სამუშაოების შესახებ, თქვენი დასკვნების შესახებ. გაფართოებულ ფორმატში ხანგრძლივად სიღრმისეულად ხომ არ ქონიათ შეხვედრა ახალ სახალხო დამცველთან, ლევან იოსელიანთან?
Baton Levantan, ce ne rugăm, conda și hodra, distanții urate, mohta online și hodra, rabici gavețanit, ce ne zice datova motivire bule Adamian și taboci leva, da, nu, da, n-ar ce ne ahla, ahali arisam, tema și stema Zalian Grmada, Didia, Zalian Beuris Peros, ce s-au la arisak, mișnolovani, dar o să ce ar trebui, mereu pro albat, te da urat și au vrem spitonit. Ho, zusta da amitom da va zusta si grmise ulad, este capartobul formaci tu i hoșe hodra. Este ulad raset romi ho sa hlaram deni saati carunda garzeldes, surulad vergaet snobi am șef sakmes ertan ramodeni meșe hodra ze, emitora tuton marto istoria de samunaceri ori tuisa, samas gverdam de purcel smoicaus. Aserom este aduili ga sat snobi argahlautta, boltavidan am sakmeși batoni leoni argahlautat chartul. Albat doi dobe pčertoba, an, șezleba, meore nairadat sa mohtest, cu atar čertos, da, isa damiane bi romlebit čartul iugnen, ima damiane bi miando se sakmeda, tuiton, și asrulo supra politicul funcția. Es arvici, čem tu se gucnobia, čem obatonu, ramne, ramne, bi arsebobs, i kme, ako, kimi romelis, pakte, pune privia, da, arsebobs, pa context mi șefa sebas. Batono tengis, bolos, kithaft, homararis, ukwe da gegmili, bi vame čit, kwe ni morigi viziti. Ara, ce ne viziti ara, da, gegumili, da, picrop arcaris auzilebeli, asestrapadi, garaperi, arhteba, rom, ce ne asestrapadi, da, xirad, viarot, ara, ses, sacir. Didi Madloba, neurologii Tengis Uladze, ombudsmenis, sa medicino, gupis, ertertic, evri, hoci, mentalitate, Madloba, rom, upasuhet, ce ne șechit, hoci.